ჩვენი მეორე სტუმარი გვერდება ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში რესპუბლიკური პარტიის წევრი დეპუტატი დავით ბერძენიშვილი გვერდება საღამომშვიდობისა ბატონო დავით მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში ბატონო დავით რესპუბლიკური პარტია პროპორციული სისტემის მომხრეა უმრავლესობის პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში როგორ ფიქრობთ პროცედურულად შეიძლება თუ არა რომ 2016 წლის არჩევნებისთვის ეს სულება განხორციელებულიყო მოგესალმებით მე დოკუმენტებით მეყვარს საუბარი ცოტა რამ საკითხის ისტორიიდან. რვაო პოზიციურმა პარტიამ 2011 წლის 5 აპრილს ეგრეთ წოდებულმა რვიანმა ნაშენდელ ხელისუფლებას ნაციონალურ მოძრაობას შესთავაზა საარჩევნო სისტემას თაობაზე წინანდებები. ორი შესაძლებლობა შევთავაზეთ ჩვენ, ერთი რომ ნახევარი პარლამენტში ირჩევა პროპორციული სისტემით, მეორე ნახევარი მაჟორიტარული სისტემით და ხმების დათვლა, მანდატების განაწილება იქნებოდა პროპორციული სისტემით. მეორე ვარიანტი, რომ 100 კაცი აირჩეოდა პროპორციული სისტემით, 50 აირჩეოდა მაჟორიტარული სისტემით და ოლქები გამსხვილდებოდა, შემოვიდოდა 50%-იანი ბარიერი. ასე რომ შერეული სისტემა მაშინ ეს იყო რვიანის შეთავაზება ხელისუფლებისთვის და 50%-იანი ბარიერი. რესპუბლიკელები სულ ვიყავით პროპორციულის მომხრე, იმ რვა პარტიაში ყველა არ იყო პროპორციულის მომხრე, ამიტომ შევთავაზეთ ეს შერეული სისტემა. Ну, მე ვერ გაუძლეს ჩამორჩნენ ქრისტიან-დემოკრატები, ახალი მემარჯვენეები, ნაციონალებთან ერთად წავიდნენ 50%-ზეც ვარითქეს და 20%-იან ბარიერს მაჟორიტარული სისტემის პირობებში დაუჭირეს მხარი, ეს ისე საკითხის ისტორიიდან. მეორე ნაწილი. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ძალიან ტევადი საარჩევნო პროგრამა გამოვაქვეყნეთ ჩვენ კოალიცია ქართულმა ოცნებამ, სადაც ჩავწერეთ, რომ არსებული საარჩევნო სისტემა არის უსამართლო და ის მოითხოვს მნიშვნელოვან ცვლილებებს. ჩვენ ახლა მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, პაკეტური გადაწყვეტილება. კოალიციაში ნახევარზე ოდნავ მეტი მაჟორიტარია დღეს საპარლამენტო უმრავლესობაში. ჩვენ რესპუბლიკურ პარტიას გვინდა მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა, ასევე რამდენიმე ჩვენს პარტნიორ პარტიას, ქართულ ოცნებას პარტიას რაიმე ასეთი დაპირება არ გაუცია, მას არაზოს არ ქონია, უკან არ დაუხევია, იმიტომ რომ არ უთქვამს, რომ პროპორციული სისტემა უნდა მხოლოდ. ჩვენ შევჯერდით 11-ისკენ ნაბიჯები გადავდგით და მივიღეთ პაკეტური მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. გაცილებით უფრო მეტი შემოგვაქვს უკვე აქ აი ამ მოწვევის პარლამენტში მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის 50%-იანი ბარიერი. ჩვენივე ინიციატივით შემოგვაქვს ერთმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებში, დიდ ოლქებს ყოფთ, პატარა ოლქებს ვამსხვილებთ, მეტი შემოგვაქვს ახლა ამ შერეულ სისტემაში, ამ ერთი მოწვევის პარლამენტისთვის, ვიდრე ვთხოვდით ნაციონალურ მოძრაობას სხვებთან ერთად, მათ შორის თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, შერეულ სისტემას 2011-ში და ამასთანავე ამ მოწვევის პარლამენტში ვიწყებთ ინიცირებას. იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი იქნება ძალიან ტევადი და მნიშვნელოვანი და წარმატებული და შედეგიანი, რომ 2016-ის მომდევნო პარლამენტი მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემით იყოს ჩატარებული. ეს არის გაცილებით მეტი, ვიდრე აქამდე რომელიმე ხელისუფლებას რაიმე ნაბიჯი გადაუდგამს, მეტიც ვიდრე ოპოზიციურ გაცილებით მეტი, ვიდრე ნებისმიერ ოპოზიციურ გაერთიანებას შეუთავაზებია ხელისუფლება. ბატონო დავით, კოალიცია ასევე თანხმდება, რომ 2020 წლის არჩევნები ჩატარდება უფრო მეტი პრინციპით. ჩვენ არ არის პროპაგანდისტული მანქანა. ჩვენ უფრო მეტი პრინციპით, ანუ იქნება აუცილებლად პროპორციული სისტემით ჩატარდება 2020 წლის არჩევნები. კოალიცია ამაზე თანხმდება. თუ ესეთი ერთნაირი პოზიცია არსებობს, ბატონო დავით, მაშინ რატომ დააგვიანა კოალიციამ ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ ეს 2016 წლის არჩევნებისთვის ვერ ესწრება? კოალიციაში შედის 5 სუბიექტი. ამ 5 სუბიექტს ერთმანეთთან შესაძლებელია პოზიციები. დღეს საპარლამენტო უმრავლესობის ნახევარზე მეტი მაჟორიტარი ერთმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებში გამარჯვებული ხალხია.
ძალიან ღირსეული, უზარმაზარი წვლილი მიუძღვით მათ ჩვენს გამარჯვებაში ნაციონალური მოძრაობის დამარცხებაში. ნაციონალური მოძრაობის არგუმენტებზე საერთოდ ღიმილისმომგვრელია საუბარი. ეხლა ამბობენ, რომ პროპორციული გვინდაო, როცა არათუ პროპორციული 30%-ზე მეტი არ გაიმეტეს, როცა ძალიან მთხოვდით და პროტესტიც ჰქონდა, რვიანი ელაპარაკებოდა, ექვსიანი ელაპარაკებოდა, სხვადასხვა ფორმატი იყო, მაშინ უნდოდათ 30%-იანი, ანუ უბარიერო მაჟორიტარული სისტემა, ანუ ჯიბეში ჩაედოთ ეს მანდატები. და ცოტა ხმით ბევრი მანდატის მიღება. უმრავლესობა, როცა წინააღმდეგი იყო, მანდატი მიქონდა უმცირესობას. ეს იყო ნაციონალური მოძრაობის. დღეს საუბარი იმაზე, რომ 50%-იანი ბარიერის პირობებში ვინმე იყენებს პრივილეგიას, ხელისუფლება იყენებს პრივილეგიას, ეს არის ან უწესობა, ან უვიწრობა, ან ორივე ერთად. უმრავლესობით დავით, კოალიციის შიგნით პოზიციების შეჯერებაში ითამაშა თუ არა გადამწყვეტი როლი ბიძინა ივანიშვილმა? ბიძინა ივანიშვილი არის კოალიციის დამფუძნებელი. ბიძინა ივანიშვილმა მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი, მას დეკლარირებული ჰქონდა ეს პოზიცია, საჯაროთაც განაცხადა, რომ ის იმ ცვლილებებს, რაც იგეგმებოდა საპარლამენტო უმრავლესობაში, მხარს უჭერდა. ეს კარგია, ეს პოზიტიური ფაქტორი არის. ჩვენ რესპუბლიკელებმა, კონსერვატორებმა, ეროვნულმა ფორუმმა ბევრი ვიზრუნეთ იმისთვის, რომ პროპორციული სისტემის ალბათობა იყოს მაღალი უკვე 2016 წლის შემდგომი მრავალი არჩევნებისთვის. ამასთანავე ყველაზე დიდი ფრაქცია კოალიციაში არის ფრაქცია ქართული ოცნება, რომელსაც არა აქვს ვალდებულება გაცემული ამომრჩევლის წინაშე, რომ პროპორციული არჩევნები მინდა არასოდეს პარტიის სახელით ესარტყულა, ის მათ გადმოდგეს ნაბიჯები, როგორც ჩვენმა მაჟორიტარებმა, ისე ჩვენი პარტნიორების მაჟორიტარებმა, ხუთივე პარტიის მაჟორიტარებმა გაითვალისწინეს ის, რომ ახლა იქნება ძალიან მაღალი სტანდარტის შერეული სისტემა, 50%-იანი ბარიერი და ამ მოწვევის პარლამენტში ვივიღებთ ჩვენ მაღალი ალბათობით იმის პირობებს შევქმნით, რომ უკვე მომდევნო საპარლამენტო არჩევნები მრავალმანდატიან ოლქებში პროპორციული სისტემით იყოს ჩატარებული. მე ერთ პროგნოზს გავაკეთებ. როდესაც ეს საკითხი იქნება ინიცირებული და იქნება ინიცირებული უახლოეს ხანებში ჩვენი მხრიდან, საკონსტიტუციო ცვლილებები, სადაც იქნება ლაპარაკი იმაზე, რომ 2016-ის მომდევნო არჩევნები ჩატარდეს მრავალმანდატიანი სისტემით პროპორციული არჩევნები. ძალიან გაუჭირდება რომელიმე პერსპექტივაზე ორიენტირებულ პოლიტიკურ პარტიას, რა პოზიციაზეც უნდა იყოს დღეს ის პარლამენტში, ძალიან გაუჭირდება ამის წინააღმდეგ წასვლა. ამასთანავე ის, რასაც ვითხოვდით წლების განმავლობაში, როცა ვიყავით ოპოზიციაში, იმაზე მეც ვახერხებთ ჩვენ ახლა უკვე 2016-ის არჩევნებისთვის. 50%-იანი ბარიერი და 77 სია, 73 ერთმანდატიანი ოლქი. და ახლავე ვაცხადებთ იმას, ახლავე გეგმავთ ამ მოწვევის პარლამენტში ისეთი საკონსტიტუციო ცვლილების გატარებას, რომელიც უზრუნველყოფს პროპორციულ არჩევნებს საქართველოში, როგორც 2016 წლის შემდგომ 20 წელს იქნება, მერე 24 წელს იქნება. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო დავით. იმიტომ ძალიან ძნელია შემდეგ ასეთი სისტემის შეცვლა. ამიტომ ჩვენ ვართ ძალიან მოწადინებული, რომ საკუთარ დაგებულ მახეში არ გაებან ის პოლიტიკური ჯგუფები, რომელთაც კიდევ უფრო გაუჭირდებათ მერე ამომრჩეველთა პასუხის გაცემა. დიდი მადლობა ბატონო დავით. ნახოთ როგორი იქნება მათი პოზიციები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი, საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. მთავარი გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. მე საუკეთესო სურვილებით ყველამდე გემშვიდობებით. დარჩით პირობით.